კუპაბიკს ნობერომ ზე უახლოვდება მარძოდე აკოს ნიშანს. ამიტომ ენერგოტონუსი მათი უჯობესდება, განწყობა უჯობესდება უკვე ამკვირიდან. ეს ნიშანი სხვა შეიძლება თუმასაა განზრახული რაღაც სარემონტო სამუშაოების სახლში, რათა გაალამაზოს დიზაინი, აი ერთ-ერთი საუკეთესო კვირაა. ამის შემდეგ გაცილებით უკეთ იგრძნობს იგი თავსაკუთარ სახლში. პერიოდი კარგია ინფორმაციის მისაღებად, კონტაქტებისა და შეხვედრებისა და მოლაპარაკებებისათვის. ან ფაქტობრივად თქვენ აგდებთ საფუძველს იმისა, თუ რა მოხდება შემდეგ ერთ თვის განმავლობაში. ამიტომ მოემზადეთ. თქვენი დრო მოდის. ძალიან დიდი წარმატებების პერსპექტივები გელოდებათ შემდეგ ერთ თვის განმავლობაში.